ქართულიოცნება დორში პარტიის ოფისის დაძარცვას პოლიტიკურ ანდარის სწორებად აფასებს პარტიის პრესპიტიარის განცხადებით ოფისიდან წაღებული მხოლოდ კომპიუტერები, სადაც დარწმუნებული ინფორმაცია ინახებოდა. სხვა ნივთები კი ხელუხლებელია. მომხდარი პოლიტიკური ანდარის სწორებად შეაფასა ქართულიოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა ზურაბ აბაშიძემ და კოალიციის დორის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თამაზ შიოშოვმა. კოალიციის წევრები სამართალდამცველების და ობიექტურ გამოძიებას ითხოვენ. რუსინ გორში ქართულიოცნების ოფისი დატეხეს ჩამსროულია ცენტრალური შესასვლელის მინაწაღებული კომპიუტერული ტექნიკა და რესპუბლიკური პარტიის დორის ორგანიზაციის დოკუმენტაცია. Აღებულია მხოლოდ ისეთი რაღაცეები, საიდანაც შეიძლება ინფორმაციის აღება. აქედან გამომდინარე, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ესენი არ არიან ჩვეულებრივი ქურდები, რომლებმაც იფიქრეს, რომ რაიმე განსაკუთრებული დახვდებოდათ ამ ოფისში და შემდეგ ამ ნივთებით გამდიდრდებოდნენ, არამედ შემოსულები არიან იმისთვის, რომ აქედან წაიღონ ინფორმაცია. Საეჭვოა ის გარემოება, რომ იმ ქალაქში, სადაც შინაგან საქმეთა მინისტრი ატარებს 5 დღეს, თურმე ისე თუ ვინმე დაიჯერებს, მე წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ კომპიუტერების გამო ტყდება ოფისები. და ზუსტად ეს შინაგან საქმეთა მინისტრი ტრაბახობს რომ კრიმინალი აღარასოო ჩვენს ქვეყანაში დღეს გატეხეს კომპიუტერია წაღებული ეს არის ჩემი აზრით წაღებული მხოლოდ იმის გამო რამე ინფორმაცია ამოიღო